ამარჯობა, მეგობრებო. ისევ ჩამოვედი ალგეთის წყალსაცავზე. უშინდელი თევზაობის მერე გულმა არ მომითმინა, რაც საინტერესო დამთავრდა გუშინ თევზაობა და დღეს ისევ გადავწყვიტე წამოსულიყავი. და დღესაც ვითევზაობ სპინინგით, ხელოვნური სატყუარებით, კონკრეტულად სილიკონებით და ნახოთ როგორი დღე იქნება. წავედით. პირველი ქორწილებაც და ახლოს და სანაპირთან პატარა იყო კიდევ ერთი დაჭი და ამჯერადაც პატარა სავარაუდოდ დილებს ეტყობა ძინავთ. გაიღვიძებენ მალე იმედი. კიდევ ერთი ცოტა უკვე მოზრდილია. კიდევ ერთი დაჭი და სულ ნაპირთან. აი ესეთი ფერის ვიბროპუტი. კიდევ ერთი დაჭი და ესეთი ზომის პატარა ხორჭილი. დევრთი. ფერი შეუცვალე და ეგრევე გააქტიურდა. ვა, რაღაც ბაქარი ზომა. წესით კარგი უნდა იყოს, რა სიბრძვის. ო, ეს მართლაც კარგი ზომაა. აი. ეს უკვე კარგია. ძალიან მაგარი იყო.
ეს მინდა გითხრათ ერთი რაღაც, რომ აი ვიყიდე ახალი ტიპის ნემსკავები, ეს არის Select-ის. რაც ცოტა ოდნავ განსხვავებული ფორმა ხა ეს. სწორ შედარებით უფრო სწორია. კონსტანტ მიმართებაში ეს და მე ძალიან მომეწონა. ну, რა ვიცი. ის წეღა რო გატყდა ის სხვა იყო, ხა დავაყენებ ამას და წინა დღეებში ვითევზავე ამით და საკმაოდ კარგი რეალიზებაც ჰქონდა და რაც დაждდა არც ერთი არ მომძრალა. ხა დავაყენებ ისევ ამას. აი ესე ყუნწში გადატყდა. ხდება ხოლმე რა. დავაყენოთ ახალი ტიპის. მე მომეწონა. წინა თევზაობებს ახლაც დავაყენოთ ეს და ვნახოთ. ჩვენი სილიკონი. აი სილიკონი არის crazy fish-ის და დღეს დაგლიჯა მოკლედ. აი ამ ფორმა, სახელი არ ვიცი სამწუხაროდ. სვიბროკუდია რა. ასაც ქვია დაგლიჯა მართლა. რაც დაიჭირე სულ ამ, ნუ შეიძლება სხვა აღარ სინჯერე რო დაჯდა. ერთი, მეორე, მესამე ამ სილიკონზე და დავანებე თავი. მე რო თევზაობ ამ სილიკონებით და ძალიან გაამართლა. და მოკლედ ეს crazy fish-ის ეს ვიბროკუდი დღეს რულავს რა. ძალიან მაგარი. აი სილიკონი, რა ვიცი. მე დღეს ძალიან გმაყოფილი ვარ და შედეგიანი რა. ჩვენი კიდე ერთი დაჯდა. დღეს მოკლედ ვიბროკუდები აგრეთ მუშაობს. ну, როცა მაგრა იწვის. კარგი ზომის არა უშავს. ნორმალურია, კარგი. კარგად კი იბრძოთ. ამაცი ჩემი სატყუ არა. აი ეს ამას ვამბობდი, აი ეს ნემსკავი. საკმაოდ კარგად აკეთებს რეალიზებას რა. და მე ძნელად ზრება. თუ დაჯდა. აი, ვერც ვაძრობ რავი. აი ძალიან კარგი რა მე მომწონს. ეს ახალი ფორმის ნემსკავი. ახალი ფორმა არ არის უბრალოდ. ადრეც მქონდა ესეთები, მაგრამ ეხა ვიყიდე ეს Select-ის და საკმაოდ მომეწონა. აი კიდევ ერთი კარგი ზომა უნდა იყოს. აი ფრიქციონზე ეტყობა რომ კარგი ზომა უნდა იყოს. 200 ბრძვის. აა მაგარია რა. აი ამ დროს დრო ჩერდება რომ იტყვია. აი ამ სიამონებას ენით ვერ გადმოსცემ რა. აუ რა მაგარია იბრძვის. აუ შენკენა ცვალე. ო აი ეს კი არის გოჭი. ძალიან დიდი ზომის ოკუნია. ძალიან დიდი ზომის ქორჭილა. შეგენა ცვალე. აი მეგობრებო. აჭერის უურ ძალიან მაგარი.
აი ენით გადმოუცემელი სიამოვნება არის. აი კარგი ზომის ქორჭილას დაჭერა. გავაგრძელოთ. ხო მეგობრებო, ეს რაღაცას გაჩვენებთ. აი ფლუოროს გადაბმა წნულზე მე ესე ვაკეთებ. აი პეტრემ მასწავლა, ესე ჯობიაო და შემდეგ მეც გამიადვილდა და აი ესე ვაკეთებ. მოკლედ ვაკეთებთ ჩვეულებრივ. ასე. მოკლედ ეს ფლუორო, ეს წნული ვაკეთებთ ჩვეულებრივ კვანც. შემდეგ აი ეს არის წნული. ოღონდ ვაკეთებ ორმაქს. აი მოვკეცე და არის ორმაქი. შემდეგ აი აქ აი ესე გავუყრით. ახლობით 10 სანტიმეტრს ესე გამოვკაჩავთ და ვიწყებ დახვევას. 1 2 3 4 5 6 და 7. მე 7-ს აქეთ ვახვევ. შემდეგ 1 უკან ვახვევ 6-ჯერ. 2 3 4 5 6. შემდეგ აი ამ წნულს ვაბრუნებ უკან ყულფში. ვასველებთ. და ნენელა ყანძავთ, ჭიმავთ. და აი ნახეთ რა კარგად ებმის. მადლობა პეტრეს, პეტრე მასწავლებელს რჩევისთვის და რეკომენდაციისთვის. აი ნახეთ, ეხა გადავჭრი ამას. და გამოვიდა მარკოვკა იგივე გადაბმული. აი ესე ძალიან მაგარია. მე რეკომენდაციას უწევ აი ესეთ გადაბმას. ძალიან მოხერხებული, პრაქტიკულია, მარტივია, ბევრჯერ გადახოვები არ უნდა და კარგია. წავედით ახლა. გავუკეთოთ კარაბინი და გავაგრძელოთ თევზაობა. კიდევ ერთი დაჯდა. აი ზომ არა უშოს. ნორმალური. კიდე დაჯდა. ოღონდ სტანდარტული ზომებია რა. ეს უნაპირში ეხლა აი ამ წამს დავიჯირე ესეთი პატარა და აი ამო მქონდა ეს უნაპირა და მიახტა ეგრე აი ამ სილიკონს. დადი გარეკე გავაგრძელოთ ჩვენ. კიდევ ერთი დავიჯირე. კარი ამოვარდა პატარა წონებზე, ვერაფერს ვერ გავხდი და გავზარდე წონა და ეგრევე დაჯდა კიდევაც. აა რაღაც დიდი დავსვი. იმენა მაგარი ზომა უნდა იყოს. ვაახ. ვარასიბწვის.
მოდი აბა. ვა, მაგარი გოჭი. მაგარი გოჭი. აი მეგობრებო. მაგარი ზომა. მაგარი. აი ისევ ამ სილიკონზე. აი დღევანდელი ჩემი ნადავლი. აი ესე გამოიყურება. მოკლედ მეგობრებო, ეს დავასრულეთ ეუზაობა ალგეთის წყალსაცავზე და მინდა აღნიშნო, რომ დღევანდელი დღე იყო ბწყინვალე. აი არაჩვეულებრივი დღე იყო. აი ძალიან გავერთე, შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი კარგი და წარმატებული თევზაობა იყო ჩემს სპინინგის თევზაობის კარიერაში. და აი ეს დღე ალბათ არ დამავიწყდება რა. აი თითქმის ყველა რაღაც პერიოდის განმავლობაში ერთი საათ ნახევარი დილის საათებში, ესე 9-დან 11-ის ნახევრამდე, თითქმის ყველა გატარებაზე ჯდებოდა ქორჭილა და ნუ ძალიან ვისია მომე, გავიჭერე კარგი ზომებიც და ძალიან გავერთე. დღეს მოკლედ ვხედავდი ისევ ჩემი ახალი ჯოხით, ეს გახლავთ Majorcraft Crosstage-ი. ტესტით 3-დან 15 გრამამდე, სპეციალურად შექმნილია ჯიგისთვის და სიგრძე აქვს 2 მეტრი და 62-63 სანტიმეტრის ფარგლებში და წყობა აქვს ექსტრა ფასტი, სოლიდი წვერით. ძალიან მაგრამ მასია მონო ამ ჯოხმა დღეს. კოჭა დაივა ექსელერი, ისევ წნული დაივა. Emerlades Dura სენსორი, DS04 და მინდა დღეს ასევე გითხრათ, ყველაზე წარმატებული სილიკონები გახლდათ აი ეს ცუთით გაჩვენოთ. აი ეს crazy fish-ის აი ეს სილიკონები. აი ეს ვიბრო კუდები. აი წყინვალეთ მუშაობდნენ რა. ესეთი ყველაზე წარმატებული ფერი აღარ დამჩა, მუქი, ანუ შავი იყო რაღაც ლურჯი წინწკლებით და აი იმან სასწაულები მოახდინა. უბრალოდ თევზმა გააცალა, შემდეგ გაიტაცა და წაიღო სილიკონი. ასევე ერთი მქონდა ძალიან ძლიერი ჩარტყმა, აი რამის ხელიდან გამივარდა ანკესი და საკმაოდ ალბათ დიდი ზომა იყო, აი დარტყმა და გაწყვიტა და წავიდა რა. Ну, პრინციპში ეს ტბა, როგორც გითხარით, იმით არის კარგი, რომ ნაკლებ ზაცეფიანია და ფსკერი კარგია და გასატარებლად ჩვენიერია. Ну, დღევანდელი ნადავლიც ბევრი გაუშვი. რაღაც რაოდენობა დავიჭირე. აი ეს გახლავთ დღევანდელი ნადავლი. Ну, დაახლოებით 3 კილომდე იქნება. საკმარისია. ზომიერება ყველაფერს საჭიროა და დღეს ამი დავასრულებთ. აი, ეს იყო ყველაზე დიდი ზომის. დღეს დავასრულე ამი თევზაობა. წავედით, დავისვენოთ, მოემზადოთ შემდეგი თევზაობისთვის. კარგად, მომავალ შეხვედრამდე.